Natias Pesoperatias and the Gerjerovit Araperi Debam, Didas would have information from Kartu Banchi, Shesas, Loeronul Bandis, Droviti Administratia, Shevides, Akmeheba, Informatias Romelis, Randeni Medrisin, Metriat Magaucela, Sasses Hormuzdati, Million Dollaris, Helshet Rulebze, Romelis Gapurunda, Droviti Martuelis Dros, Amtemas and Dakashi of Dupro, Congratula, Cheshakit Kosuva Suhebs, Kartu Bank is General Uri Director, is Irueli Muadgile Kalvatoni. Ato Khaindreva, rakhteba dges banshi. Valdebuleba ari uprecedentot didi aghebuli, dadebulia khelshekrulebebi 4 kompaniyasdan, romesats samtkharot ver dagisakhelebt. Da banks likvidobis problema sheileba daudges am aghnishul khelshekrulebetan dakavshirebit. Tu rasakvirvelia chen vaqenebt am khelshekrulebis batilobis batilobas sasamartos tsinashe tu ეს ბათილობა არ შედგა ამ შემთხვევაში ბანკს სერიოზული ლიკვიდობის პრობლემა დაუდგება და შეიძლება ეს გახდეს საფუძველი იმის რომ დროებითი ადმინისტრაცია შემოვიდეს ქართულში. ფაქტობრივად ეს არის მიზეზი რის გამოც შესაძლოა დროებითი ადმინისტრაცია. რა საკვირველია უპრეცედენტოდ დიდი თანხა არის ეს ყოველგვარი პროცედურების დაცვის გარეშე აღებული დროებითი მართველების მიერ. თქვენ ფიქრობთ რომ ეს სპეციალურად მოხდა იმისათვის რომ დროებითი ადმინისტრაცია შემოსულიყო? Საკვირველია. Იმიტომ რომ ეს კომპანიები, ესეთი კომპანიებია, საუბარი შეეხება დეველოპერულ კომპანიებს, რომლებსაც ქართულ საბანკო სივრცეში ფაქტიურად არავინ არ აძლევს ეს და არის ძალიან კაბალური ხელშეკრულებები. ხელშეკრულებაში წერია რომ 5 დღის ვადაში, ესე იგი სავარაუდოდ 31 ივლისს ჩვენ უნდა გადავიხადოთ ეს 50 მილიონი დოლარი. აღნიშნული კომპანიების ანგარიშზე უნდა ჩავიცოთ, რაც ბანკს ამის საშუალება არ აქვს, აქედან გამომდინარე ცხადია რომ დადგება ლიკვიდობის პრობლემა და ეს იქნება საფუძველი ეროვნული ბანკის ადმინისტრაციის შემოსვლას. დიდი მადლობა, შეგასალმებთ რომ საუბრობდა ქართულ ბანკის გენერალური დირექტორის პირველი მოადგილე ნატო ხაინდრავა. Მადლობა იმედა უყვით მინდა დავაზუსტო მე ბანკზე განხორციელებული ფინანსური სპეცოპერაცია ვიგულისხმე.